მოგესალმებით. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს წერასა და საზოგადო მოღვაწესთან, ბატონ აკაკი ჯორჯაძესთან. დღეს ჩვენ მასთან სტუმრად ვიმყოფებით. სანამ ჩვენ ბატონ აკაკის დაუსვავდეთ შეკითხვას, მე მინდა ჩვენს მსმენელსა თუ მაყურებელს მიულოცო ქართველი ერისათვის უდიდესი დღესასწაული. გიორგობა მინდა მოგილოცოთ, მეგობრებო. იხარეთ, იბედნიერეთ, იმრავლეთ და წმინდა გიორგის მეოხებით დაე გაგვამარჯვებინოს უფალმა ჩვენ ტრებზე, ქართველ ტყლაპიებზე, პირად მტრებზე, რომლებიც ბოროტები არიან და ბოროტად ჩრდებიან. მე მინდა ბატონ აკაკის მივსე რამოდენიმე შეკითხვა, დაუსვა მას და ძალზედ მოკლედ ვთხოვ ბატონ აკაკის ისაუბროს იმ თემებზე, რომელიც ჩვენ გვაწუხებს, ერს აწუხებს. მოგესალმებით ბატონო აკაკი. ბატონო აკაკი, დღეს 23 ნოემბერია, გიორგობა, ქართველი ერი არჩევნები ჩატარდა და დიდი სტუმარი ყავდა ამერიკიდან ჩამობძანებული, რომელიც შეხვდა ჩვენს მთავრობას, ხელმძღვანელობას, მაგრამ ქართველი ერი არის ძალზედ გაურკვეველ სიტუაციაში. ან არჩევნების შედეგებით და თან მისი ჩამოსვლით. რა მოხდა, რა ხდება, რა ვქნათ? ვთხოვთ, ვისაუბროთ ამ თემებზე. მოგესალმებით, გილოცავთ. თქვენ ისეთი პათეტიკით საუბრობთ, რომ მე ასეთი განწყობით არ მაქვს სათქმელი. ამიტომ როგორ შევახამოთ ახლა ეს ჩვენი საუბარი ერთმანეთს? ალბათ ყველაზე წინა ჩანაწერებთან შედარებით ყველაზე ხანმოკლე იქნება ჩვენი საუბარი, დრო არ აქვს, დროში ვართ შეზღუდული. ამასთან თუ თქვი რაღაცა შესავალი ვითგავაკეთე, არ ვარ საუბრის ხასიათზე, მაგრამ რადგან ბოლო პერიოდში დავიწყეთ თითქოს განახლება ამ ჩანაწერების, რაღაც ჩვენი სიტყვა მივაწოდოთ ჩვენს მსმენელს, მაყურებელს, მე უარს არ გეუბნებით რა თქმა უნდა ამ ჩაწერებს, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით მივუმართო ჩვენს, ასე ვთქვათ, მსმენელია თუ მაყურებელია, რომ მარტო როგორც ტელევიზორით ვღებულობ ჩვენ ინფორმაციას, მე ამ მიზნით არ ვლაპარაკობ. როგორც თვითონ თვლიან, რომ ისმენენ, რაღაცას იგებენ, მოწონ თუ არ მოწონ, ან კომენტარს აკეთებენ და ასე შემდეგ, მარტო ამისთვის არ ვსაუბრობ. ლაპარაკია რეალურად ქვეყნის გადარჩენას. ეს გზა საიტაც მიემართება კაცობრიობა და ჩვენი ქვეყანა გარდოვალი დაუპვისაა და აი ეს გავიკოთ. ისე რომ რაც არ უნდა მოხდეს, როგორი მდინარებებითაც არ უნდა წავიდეს პროცესი და ამის თანამონაწილეები ჩვენ ბუნებრივად, ეს არის მოვლენის შედეგი და ეს უნდა გავიგოთ. მოვლენა და გვინდა არ გვინდა გვჭირდება ჩვენ ცოდნა, რელიგიური ცოდნაც. საკითხი პოლიტიკურად წყდება, მაგრამ საფუძველი შემეცნებისთვის გასარკვევად რა ხდება, როგორ ხდება, ცოდნა გვჭირდება და ეს ცოდნა არის რელიგიურ წყაროში, ბიბლიაში და განსაკუთრებით ასე ვთქვათ სახარებელში და გამოცხადებაში. ეს გვჭირდება, რაშიც ჩვენ მოსახლეობა ვისაც ველაპარაკებთ, ცოტა მოვიკოჭლებთ, ძალიან ბილეთ ვამბობ, იმიტომ რომ
გარკვეული ნაწილი მთლიანი თუ არა გარკვეული ნაწილი დადის ეკლესიაში სანთლებსაც სანთებს თავის თავს მართლმადიდებელს ეძახის მაგრამ არ ესმის თვითონ ბიბლიური კანონები ბიბლიაში მოცემული რაღაც საკითხები და ყველას ის ესმის არ განმარტებასაც იძლევა იძლევა მისი მოძღვარი ეს მოძღვრების ძალა აქვს ეს ცოდნა ან ძველი ცოდნა აქვს ის არ ეცოდინება რა ცნებიც მეორედ მოსვლა როგორ ეცოდინება როცობ იქ კი არის გასაგები პირდაპირ მნიშვნელობით მაგრამ აშკარად გასაგებად გეუბნება თუ ქრისტეზე ელაპარაკი მე ახლა თქვენ იგავებით გელაპარაკებით მაგრამ მოვარდო რომ განცხადებულად გავუწევთ ესე იგი ამ რელიგიურ წყაროებში იგავია საიდუმლოა შიგ რასაც ახსნა და განმარტება ჭირდება და ვიდრე ქრისტე არ მოვიდოდა ძიება კი იყო ტომებია დაწერილი მაგრამ ამას ვერ შეძლებდა იმიტომ რომ ამბობს რომ თქვენ კი არ გააკეთებთ ამას მე თვითონ გავუწევთ ესე იგი მოვარდა გავუწევთ ესე იგი ერთ შემთხვევაში ეს ცოდნა ჭირდება სწორედ აი ამის გასაგებად რომ მე თუ ლაპარაკობ ახლა საკითხებზე პოლიტიკურ საკითხებზე ქვეყნის გადარჩენაზე აი იმ ნაწილს მიაჩნია რომ ეს აცდენილია იმ საკითხებზე საკითხებთან რომელიც ბიბლიურ წყაროებში აცდენილი არ არის განმარტებებია გაცხადებულად გაუწევთ ანუ ამათი ახსნის პროცესში ვარ მე 27 წელიწადი. ხომ გასაგებია რა? ამიტომ ვისაც ველაპარაკები ზოგი წინააღმდეგობაში ამ კუთხიდან შემოდის რელიგიური კუთხიდან რომ არა არაფერი არ გვეშველება სისტემის შეცვლა არ არის გამოსავალი გამოსავალი ადამიანი უნდა შეიცვალოს და როგორ შეიცვალოს რა თქმა უნდა ის ამბობს აი ქრისტიანო წესით უნდა იცხოვროს და გამოიცვალოს და მე ასე თქვა გადავრჩებით და ვერ აკავშირებს ესე იგი მსგავსება ტოლობა იგავი სიმბოლო ახლა ჩვენ ლაპარაკობ სიმბოლო და რაღაცები რატომ არის ესენი ამებს იქ იგავი რატოა რაშია იგავი პირდაპირ ლაპარაკობს და ვერ აკავშირებს იმ სიტყვების მნიშვნელობას რაც იგავად არის იქ და მას განცხადება ახსნა ჭირდება და ამას უფრო ღრმა შინაარსი აქვს თუ მიიღებ რომ მისი გახსნა საიდუმლოს გახსნას ახდენს მხოლოდ ქართული ენა ქართული ალბანე იმიტომ ის კიდე სხვანაირად ახსნის არამარტო იგავს ახსნის არამარტო თვითონ სიტყვაში ჩადებულ საიდუმლოს ახსნის რომელიც არსებობს და გარკვეულ კავშირს ამყარებს სულიერ სამყაროსა და ფიზიკურ სამყაროს შორის კავშირის დამამყარებელია აღდგომენ რომელმა თავის მსგავს სახედ და ხატად შექმნა ადამიანი ხო? დიახ. ესე იგი მსგავსი ვარ ერთის რით სადღაც გითხოთ ღმერთის სიტყვა რამაზე ლაპარაკობთ ესე იგი სიტყვა საიდან მოდის? აზროვნებიდან ხო? იბადება ეს სიტყვა ესე იგი ამ სიტყვას ხო საზღვარი არ აქვს დღეს თუ დემოკრატიაზე ლაპარაკი თავისუფლებაზე ხო არის აი ამას არ მიდის ომი ქვეყანაში დე მერმეტი დემოკრატია უფლის მსგავსები როგორ აღარ შეზღუდულები ვართ რითა ვართ მსგავსი და ისა აზროვნებით ჩვენ ვერან ვერ დაგვიშლის შიგნით რას გავიაზრებთ საწახვალ სამყაროში თუ სადღაც მიწის დედამიწის ცენტრში ჩახვალ აზროვნება რომელსაც საზღვარი არ აქვს თუმცა ამ აზროვნებას თავისი საზღვრები აქვს ვიღაცას პატარა ეს აზროვნება მეც მისი გონება მეც ვერ წვდება ზოგიერთისა
უფრო დიდია, დიდი აქვს ცოდნა, რომელიც კონკრეტულ საკითხებში არა, დოქტორები არიან, აკადემიკოსები არიან, რაღაც ახლა იმათ ხო აღარ შეედრები იმ საკითხში, კონკრეტულ რაღაცეებში. ესე იგი, აზროვნებით, სიტყვით არის ადამიანი თავისუფალი, ამას ვერ შეედავები, კიდე მონა იყავი და კიდე პრეზიდენტი იყავი, კიდე პრემიერი იყავი. ყოველი ადამიანი თვითონარი თავის თავის, ასე ვთქვათ, გამგებელი, აზროვნებით. მაგრამ ქცევით, ფიზიკურში, შეზღუდულია ყველაფერი. არა, მამა ძე და სული წრიდა, მამა აზროვნება, ძე სხეულია და სული წრიდა ენერგია, რომელიც ამოძრავებს, ხო? და აქა, რომ სიტყვა როგორი, ჭეშმარი თითო ცრუ. ქრისტე თუ ანტიქრისტე, კარგი თუ ცუდი. აი ამაშია საქმე. ორივე ადამიანში ეწინა ვილაპარაკე, მე ახლა არ ვიცი ჩვენი ნალაპარაკებებიდან ერთ-ერთი გადაცემა გასაშვებია ჯერ კიდევ, აი საუბრობ ახლა ამას და ალბათ ტექნიკური რაღაც საკითხები იყო და ალბათ მოვაგვარებთ და გავუშვებთ, გავუშვებთ, რომ ვისაც ევალება ეს საკითხები. მაგრამ ვილაპარაკე ამას, ზიან ჭურჭელი ადამიანი ორივეში, ერთში ორივეა. თუ მოხდა გაწონასწორება, გათანაბრება ამის, მაშინ ადამიანი ასე ვთქვათ, როგორც იტყვია, ნორმალურ მდგომარეობაშია, მას შეუძლია კარგისა და ცუდის დაბალანსება. იმიტომ რომ ანუ პლუს მინუსზე საუბრობ, პლუს მინუსზე, ეს აზროვნების ისააკაც. ჩვენ აქა ვარ, დედამიწაზე ვარ, კაცო, და მინუსიდან მოვდივოთ პლუსისკენ. ადამ და ევადან თუ იმას განვიხილავთ, ხო გამოგვაგდო კაცო, ჯერ ხო ადამიანულად ჩინა. ესე იგი, მინუსიდან მოვდივართ ისევ პლუსისკენ, თუმცა პლუსში მოხდა ჩვენი დაბადება, არა? დაბრუნება რთული პროცესია. ესე იგი, დაბრუნება იქ რომ შემოხვიდე, თუ არა ჩემით ვერ მივალ ამასთან ქრისტიანობს. ესე იგი, აი ეს ცოდნა თუ არა გვაქვს, მაშინ აი პოლიტიკურ საკითხებზე რომ საუბრობთ, რომ პოლიტიკურად წდება, ვიღაცა მშრალად რაც პოლიტიკაში ხდება, მარტო ეს არის გასაკეთებელი და არ არის მარტო ეს. გააზრება უნდა. რატომ არის რომ ითხოვს სამყარო ამოფ, იმიტომ რომ სამყარო ითხოვს მეთქი ამას, არა? ვიღაცისთვის ამოფ ამას, იმიტომ რომ ურწმუნო ხალხი ბევრია. არ წავს ჩემი ქრისტე. ან ფორმალურადაც წავს. ნუ ვიღაცა მუსულმანია. ვიღაც ბუდისტია და ასე შემდეგ. ანუ მოვლენა კაცობრიულია. კაცობრიობაზე უამრავი ასე თქვა რელიგიური აზროვნება, მარტო ერთი არ არის. ისკერა თვითონ ქრისტიანობაში ბოლო მონაცემებით. უკვე აი ბოლო 20 წლის განმავლობაში 35,000-მდე იყო. გარკვეული მიმდინარეობები სექტებს რომ ეძახ, რელიგიურ სექტებს. და ახლა ბოლო მონაცემებში მომევიდა ყურში 40,000-მდე რელიგიური სექტაო. ზოგი წვილია, ზოგი წვრილია და ზოგი ალბათ 1-2-3 კაცია რა, მაგრამ მიხაშებებიც არის. ვინ ფიქსირა რა, რომ ჩვენ ვართ რაღაცა 40,000-მდე. ყველა სახელმწიფო ერთი ნიმილია. და დამოკიდებულია უკვე რომელ ენაზეა გამოცემული. დედანი რომელია? საიდან ეს ყველაფერი თარგმნილი? ვინ თარგმნის? რა აზრი ჩადო შიგა? რომელი სიტყვები შეცვალა? და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ იტყვიო შემთხვევით არაფერი ხდება, ამ დროს ეს უნდა მომხდარიყო. აბარით უნდა დაიღუპოს. ხო ვამბობთ, რომ მეორე მოსვლის დროს დიდი კატაკლიზმებია საჭირო, ხო? მაშინ მეორე ცნობა გჭირდება კიდე ისეც, რაც ბიბლიური ცოდნა. ეს არ არის პოლიტიკური ცოდნა. წარღვნა იყო, ხო? დიახ. ნოეს კიდობანი და წარღვნა. ნოეს უთხრა, ხო? ნოეს არავინ არ დაუჯერა. კი, მაგრამ წარღვნა რატომ უნდა ყოფილიყო? ადამიანები ვართ რა, ხო, გავიაზროთ. რატომ უნდა ყოფილიყო წარღვნა? თუ კი ნორმალურად ცხოვრობდა ის ხალხი, თუ კი წესიერად ცხოვრობდა,
ანუ ისე როგორც მოითხოვოდა ადამიანისგან, მაშინ წავლა რატომ ანუ მოიხდინა იმ მომენტს. თვითონ უფალიცამობს რატომ ავლეს წავლას. ადამიანს ღობავს მაშინ როცა არ ღვევს მისთვის დადგენილ კანონს. კანონებს ეა. Ano, çen çuvaze ki vardı titkos magam. Ara var çen çuvaze kaç. Romeli kaç sazgurem şey tu droşiye kanatına bulu. Ma çen bulu kaç imak med. Magam. Ka sazgurli ayeset turme ya. Tu içi aset kurt ayes religiyor çıkarışı bitsen bulu rahat aset kurt sınav gibi. Sada sada izleyen, sada sada formitin atkan. Ძალიან აბილად ამბობს ადამიანი. იმეორებს, რაც იქ არის, თრისი ამბობს. უჩემო თრის ერთი ღერიც არ ჩამოგვარდებათ. მარტივია, მეტი არაფერი. რას ნიშნავს თუკი იგულისხმება, თუ არ აღწევს. თუკი იგულისხმება ქრისტე მამაშია და მამა ქრისტეში. და ორივე ღმერთი ამ შემთხვევაში. რას ნიშნავს? ესე იგი ჩვენი ცხოვრების ყოველი დაი პატარა წვრილმანიც კი განსაზღვრულია უჩემო თუ არა არ ხდება ეგ ამბავი და ამაზე მთელი უშველებელი თეორია აგაგები თუ გავიგოთ რაც ნიშნავს ეს 26 წელი 27 წელი რაც ვაკეთებ ამასაც გიხსნით განსაზღვრულობა თვითონ სახარებელი განსაზღვრულობა რო გეუბნება ჩემს ხელებს მოცვლის დროს მოხდება ეს მოხდება ეს მოხდება და თუ განსაზღვრული არა როგორ უნდა მოხდეს გამოცხადებაში რო წერია ისიც იგავია ძალიან დიდი იგავია ძალიან დიდი სიმბოლოა ჩაკეტილია ის ბევრი საიდუმლოში იქ როგორ უნდა დაენახა 2000 წლის წინ რა მოხდებოდა შემდგომ რადგან დღეს ვლაპარაკობთ მოვლენაზე თუ ху самбароში აი განსაზღვრულობა არ არის მაშინ და საბოლოო შედეგის განსაზღვრული იქნება ბატონო აგარ არის და კიდევ გეუბნებით რომ განსაზღვრულობის მიხედვით ეს ის დროა როდესაც კანცობრული არსებობა ამ ცივილიზაციას რომ ეძახით ჩვენ დასაცრულია ამაზე რომ ნები დასაცრულია მაგრამ რატომ ხდა ქრისტეს მოსვლა რატომ ხდა თავიზორზე ბუდაში გაცნობიერდა რაღაცა სხვა რელიგიებსაც? ან რატომ ხდა მუჰამედისთვის მის მიწოდება რაღაცა? ესე იგი ესეთი განსაზღვრულობაშია, რომ ამ ყველაფერს აი ახლა უნდა გადაეწყვიტა, რომ ადამიანი უნდა მისულიყო იქავ, როგორც ნოეს დროს მოხდა. რომ უკვე დასაღუბი იყო, ხო? ნოეს ხოლთან აი ესე უნდა მისულიყო ადამიანური არსებობა დღევანდელ დღეს ამ დროს რო დასაღუბია ოღონდ განაცხადება მაშინ ღმერთმა დამოუყვა თვითონ არა წარღვანა მოულინა და მე თქვა რომ მე აღარ დაგუყვარ თქვენ დაუყვათ ერთმანეთს ესე იგი ამ შემთხვევაში ჩვენ როგორ გადასაწყვეტი რომ ამ ცხოვრების გზით რომ გარდოვალი დაგუბა დაგუბოს თუ შევცვალოთ რაღაცა რომ მე შემდგომ დაგუბის საკითხი შეგვეცვალოს სიცოცხლის გახანგრძლივებით ამაზე მეორე ადგილზე გავუნება ერთადერთი სასწაული მოგეცემა თუ ნინევე სასწაულზე მითითება რა დიონატინას მეტყველის გარდა სხვა სასწაული არ მოგეცემათ ჩემს მეორედ მოსვლამ დაო ქრისტეს იტყვები. ესე იგი ესეთი თუ არ ვიცით, მაშინ რაზე ვლაპარაკობთ? იმაზე პოზიცია და ოპოზიცია რო აღარ რიგდებია ერთმანეთში, ან ამ არჩევნებზე, უბრალოდ როდესაც დაიხმან ამ საკითხს მოვლენის გააზრებამდე, არა? ეს ჩვეულებრივი პროცესია. ამ ცხოვრების გაგრძელება ამათ არაფრის შეცვლა არ უნდა მიუხედავად იმისა 27 წელიწად ველაპარაკები ეს გზა გარდოვალი დაუბისა არ უშველით არაფერი და იქიდან გაცხადებული მაგაც 2020 წელი გადამწყვეტი იქნება
რაღაცა ფორმით. იყო ახლა ვილაპარაკებ, დავწერე დავხაზე 2002 წელი. და 2020 წელი. თოთ კავშირში არიან ერთმანეთთან. კოდებია, საიდუმლოებებია. ეს კოდები და საიდუმლოებები კიდე ქართული ანბანი ხსნის, გითხარით მაგრამ ამას თარგმანიცებები აქვს. მაშინ უნდა მეწერო, უნდა ვიცოთ ანბანი და თუ იქნებოდა რაღაცა დრო არა, პარაგვაის ინდენი დრო შეზღუდულები ვართ. მაშინ რომელიღაცა საკითხი იქ უნდა ამეხსნა, გითხრა და აი ანბანი რაში მდგომარეობს, როგორ ხსნის. ნომერაცია არა ანბანისა არის ასე თქვა თვითონ ასონიშნებიც რომ ეძახით, რატო ქვია ასონიშანი ქართულად? მეორედ მოწო ნიშნებით შეიცნობაო. ახეთ როგორ არის ეს? ასონიშანი ქვია, ნიშანი. ნიშნებით შეიცნობაო. და იოანე სახარება ერთი წლება, არა სიტყვა აღმერთ, გამოცხადება არის, სიტყვის გამოცხადებაა კაცო. ესე იგი, რეალურად ანბანი უკავშირდება, სიტყვას უკავშირდება. იმიტომ რომ იქ წელი ეგაც მეორე არ და ჰოეო. პირდაპირ წელია, მეორე არ და ჰოეო. გამოდიოდა მის პირიდან მახვილი ორლესული. წინა გიორგიზე იყო ნათქვამი. არა, იქ ლაპარაკია გამოცხადებაში გიორგიზე არა ლაპარაკი. ლაპარაკია სიტყვა გამოდიოდა შვილ ორლესული. არ გესმით რა. ვიცე, უკვე ქრისტეა იქ. მახვილი. ამ სიტყვებს ყველაფერ თავისი მნიშვნელობები აქვს, ასონიშნები ხსნიან, მე უნდა დრო მქონდეს ვერ აგირთან. მაგრამ მახვილი ორლესული რა არის? ენა შვილო. მახვილი ენა ქართულებმა? მახვილი ენა აქვსო. და ორლესულიო. რაღაცნაირად აი ისეა შერჩეული ეს ყველაფერი, ადამიანი ისე აგებული და სიტყვები ქართული ისე მორგებული, რომ ენას თუ გამოყოფს ვინმე შუაში ხაზირთან, აი მახვილიცა ესე ხაზი განდევს შუაში, ორლესული ერთი მხარე ამ ხაზიდან და მეორე მხარე, თუ დამახვილებული ენა აქო, ალესილი ენა აქვს, ესე მახვილს ყველას აქვს, ეს შემთხვევა ჯერ არ არის. და ეს ბიბლიაში წერია ეგამა. მე ვარ ანი და ჰოე და ეს როგორ უკავშირდება ანბანი, ასე ვთქვათ, ამ სამ, ეს არის დამაკავშირებელი ფიზიკურსა და სულიერ სამყაროს შორის. ქართული ხსნის ამას. ენა ქვია? მარტო ეს კი არა ენა, ლოატრიანდა. ქართული ენა ქვია. თითოეულ ანბანის თითოეული იმას ქვია ასონიშანი ანბანური. ანბანი ქვია რას? ანბან განდოდით იწყება. ანითა და ბანით არა? ანბანი. ეს ყველაფერი შემთხვევითი არ არის, მე გაუბნებით. შეიძლება დაიჯერო, შეიძლება არ დაიჯერო, მაგრამ დაფიქრდი მაინც, რომ ელაპარაკები კაცო, შემთხვევით არ არის, რაც ხდება. აი თმის ერთი ღები არ ჩამოგვარდებათო, ხო? ეხლა რაც ხდება ამ დიდ სამყაროსეულ მოვლენას უკავშირდება, კაცობრიულ საკითხებს უკავშირდება, ფიზიკურში თაბლა ჟღამდება, რომელსაც კაცობრიობა დღეს ხედავს. მაგრამ შეერთებული შტატები, რომელიც მსოფლიო გლობალური ასე ვთქვათ საკითხებს პოლიტიკურად წყვეტს, ფინანსურს, ეკონომიკურს, სავაჭრო და ასე შემდეგ, დიდი გაჭირვება, პოლიტიკური გაჭირვებაა. ჩატარდა საპრეზიდენტო არჩევნები, მოაგებინეს ბაიდენს, მეორე ეძახის აღარა გააყალიბეს არჩევნები და მე ამ არჩევნებს არ ვცნობ. ვიღაცას მიაჩნია, რომ ეს ჩვეულებრივი საკითხია. თვითონვე ამბობენ, მაშინ უნდა მოუსმინო. ამერიკის ისტორიაში მსგავსი რაღაცა არ მომხდარაო. ანუ ამაზე მე წინ გითხარით, გადამწყვეტია 2020 წელი, გადამწყვეტი იქნება ეს არჩევნები. იმიტომ კი არა, რომ მე წინასწარ მეტყველი ვარ კაცო. თუ ამ კონსტიტუციის მოსვლა ხდება,
ne tavi derden konda, motsebolu var, öyle rekor gamli tadıbı da mavle, ne bir oğri, şesatılı var ya dedi. Tu, hıdeba, çülile var, alatsa, tu ar hıdeba, erikit. Da, amiton, ovel dvi urat, amiz korrektiyle biz prosesini imdinar obsuli erat. Da, bolus, mi vedi tihamdı? Rom, az moi tkoe boda gada sarçene da çöyün pakti urat, fizik urat, ez şeva surulet. Xemotrenebit, emonuli xemotrenebit. Samcer. Samcer da şeva surulet, ara ev. Samcer gari zoras kökeres gavuk zavunet. Akat kola. Ak, ak. Mofinet kola. Mofinet. Gazı temşi. Bezle da asıl, tarifle da asıl. Serilevi var zavunet. Serilevi var zavunet. Serilevi var bir de bir çalabarız, sahip çöğemiz, mümendit. Kökünem şey, Evropaz, Evropaz, Kökünem, bir de bir mümitonet sahipçi koymuş. Ako ayrıcız kalıp araç, şroma, gazı evoli, da bir ne hak ete esa, milyar derme geri hak ete gazı. An milyon derme. Halk var, ona saç, dakı evoli, pek saç verenik ona saç verenik rapotu, öyle, amsas bu hak ete de bu işe yiyeceğim. İnvaşında, Sitsivaşında, Avarakeba Sitsivaşında. Ama sat, ah, tavisi, simbolları münişmeli oba. Zgavse biz falsarisit. Vigatsa ne de öyle, azgavse nazelle barabu. Kaço, şvilo. Kristi ardaba demula, az didris ocaş, logo davuşat Buda daibat. Antito Muhammed zavula barabu. İz ardaba demula, iz umrut, kalekti meyri yiyip ora, hadrevandeni gargirip, kalekti ukrası yiyip. Da erteti omi boge mulev, tam sonist saheli da arkoz zed. Meyri mu uyu da esrod, ama da cekit, da sokalki da karna kondat, sure bir sahetani tsunovil, ho? Ese ki anser obs turmek, vini kvara pencari omev var yiyip ora, erteti... Tomis kemzuanelib, kalekti kemzuanelib, da ra imdure isatus. Tar mı diye ne tarım konağım ya bizim ağaç uçmadı, muhakkak rahatsa da uzakta, im ha gayık var ney kad, biraz meka gayık da tenisin ya, da uzakta da aslında, bu tarafın neki kara kendi tuğunda çay zayıf olur, da asiye şeklini kuraydı, da rari gazak veriyorum es arse bu tarıcıya, o da şimdi seyze de ve bunu ne zaman mesela. Sitkuis mazula, sitkuis. Sevlebi ta, sevlebi ta harba va. Ama tabi da namsa, kolo çobili kuya. Tabi da. Sautu eva elu deva batu. Erondos, kanso buyuret vinuşilis. Arma va, sevlebi ta. Magram elu deva da isini ant vrevli da emrel sevlebi ya. Sevlebi ya. Şmino es imitom rom Petres era dasrunda, da daitko uke mertulis. Tanovas kolevici ro şevida mteli mzi sistema da izvo Ioannes era amas tavisi aksnak tseri eses etres leogune vara ro da bende di helens gaisprio da tsvashimo garon sato tsaygmo sada tsargindo esili dogel utkhra ro ar makudemo da o petreo arme tavis sindim togor garadideb da upalso egla ყველა ფერს ხო ვეღარა აქვს, არა მაქვს მე იმის. ქენე გამოდენიმეჯერ გავთავს. არა მაქვს, მე 5 წუთში უნდა ლაპარაკი დავამთავრო. ასე რომ თუ თქვენ მაძლევთ დროს, კი რატომ არ არის ონდა შეწეჭი რაც ლაპარაკი მე ხერდი ერთ ლაპარაკში რომ როგორ შეძლო. ბატონო, აი სტუმარი რომ ჩამოგვივიდა და ამაზე არავინ არაფერს არ ამბობს. Argaşukebula indoneze rac tvat khals aintes me akhla amas khazira da gaus de khazgaz nesit imitom ro vistsa tsrela paragebi mazia akhla damokidebul alints nisnes sanatoro gadarches tu ar gadarches da vagebinem tu er vagebinem aiser marto usnes tu usnes vech usnes marto ro usnes და მე გადაერთავდა სხვა რაღაცებს უყურებს და საერთოდ არ ინძრევა. ტექნიშიანს რა ქონას არ შეიძლება არაფერი. და მე კიდე ნერვებს ვარ, ახლა შეწყვეტილი ხოდა ემოციურად დავიწყე, მომიწია საუბარი. ხოლო და ხოლო იმიტომ რომ ხალხო გაიგეთ კაც. არ გააგეთ და აუბა.
ახლა რა ხდება ეს აქაც მინდა დაგანახო როგორი მის გავსება იმასთან რაც დროში მოითხოვება რაზეც მე ამდენი წელიწადია ნუ ჯვარს მაცვეს როგორც იტყვია რომ მასი არა ეგ თხვილი არ მასი არ იქნება და დღემდე გრძელდება გარკვეულ წინააღმდეგობებს წინააღმდეგობების გარეშე არაფერი არ წყდება რო არ იყოს იტყვი მაშინ და თქვა რომ ეს ეგი თხვილია წინააღმდეგობრივია ყველაფერი და ეს განსაკუთრებით კრიზი არა წეს ჯვარს კაც წინააღმდეგობა არ იყო ეს გზა დაუპისა გარდოველი მაგრამ არის ერთადერთი რომ მოგეცენა თვა ეს ასწაული იოანე წინასწარმეტყველისო და იქ ნინევეს სასწაულზე ლაპარაკი რა იყო 40 დღეში უნდა დაღუპულიყო რომ ამ ხალხმა რაღაცა გააკეთა და აღარ უყო რასაც უპირებდაო ანუ აღარ დაღუპა და მე ახსნი იონას უწუნებს იონას კი ლამის მეველის გავცემდი იონას რომ კაცო თუ თუ უნდა უშველოს ისე მაშინ მე რაღაც ვალაპარაკებს არ მაქვს ეს ცნობა ეშველება თუ არა მე ეს ვიცი უნდა დააგდო ბოროტების გზა ქვეყანა ნინევეს მსგავსად რაც გამოიხატება სისტემის შეცვლას ეგრე რაც ფიზიკურად თუ დავაკავშირეთ იქნა თქვაც აი ეხლა რაც ამთქვი რაც დღეს პოლიტიკაში ხდება აკ ის ხაგანები არემა გამზადებული გავამზადებდი გავაფარებდი ახლა თუ არ უნახია თუ ხელი არ მოუწერია ხელს რო აწერინე შიგა ჩამოწერილი აი ის პუნქტები ძირითადი აი როგორც კონსტიტუციური ასე ვთქვათ აუცილებლობა ჩონჩი არის როგორ დავარქოთ ხერო ამოდის ის ხო არის არა ძირითადი ხო არის რაზეც არის ასხული მე რა ყველა აი ეს ჩონჩი არა ძირითადი იქ წერია პუნქტებია ჩამოსული საშინაო საგარეო და რა უნდა გაკეთდეს ახლა იქ გვიწერია შვილო ახლა კი არა და დავიწყოთ ხელმოწერები იმ დღიდან სამჯერ ხო შევაგროვეთ იმ დღიდან გვიწერია რომ უნდა შეიქმნას დროებითი კოალიციური მთავრობა რაზე ლაპარაკია დღეს ამ პოლიტიკაში? გარდან უთხრეს არ. უნდა შექმნათ კოალიციური მთავრობა. დროებით არაობენ. კოალიციური მთავრობა. ჩვენ რატომ გვიწერია დროებითი? იმიტომ რომ გადასვლის მომენტში ამ სისტემაში რა არჩევნებიც არის, ამით ვერ მოიგებს ვერავინ. იმიტომ არჩევნებს იგებს ვინც ითვლის. ყვილია? არა, მასაც ხდებოდა და ხდება. იმათ ველაპარაკეთ ახლა, ყვილია? გამარტო ახლა გაყალბდა კაც. გარდაც ამათ დაიწყეს ყვილი. ადრე თანხმდებოდნენ ერთმანეთში და ამიტომ ყვილი არ იყო. ვიმაცა კი იტყო და გაყალბდეს და მერე იტყოდე რომ კი იყო და ღოები მაგრამ ყველაფერი ლეგიტიმურად, ყველაფერი ნორმებით ჩატარდაო. მაგრამ ეს განსაკუთრებული ეს 2000 წელი, 2020 წელი უნდა გამსხდარიყო ესეც, რომ დემოკრატია ამ კუთხით რომ ფასია უნდა აღმოჩენილიყო და მარტო ახი არ გამოჩდა. კაცობრიულ მასშტაბით გამოჩდა, შვილო, ის შუქურა ამ დემოკრატიისა რაც არის, იქ არის ეს გაჭირება და ის ამობს არსებული პრეზიდენტი. არჩევნები გაყალბდა, გაყალბდაც არონდა. ამერიკელი ხალხიო მოატყუეს არჩევნები. თოთა ლაპარაკია იმაზე, რომ ის ხმები რაც ამას მიიღო, თელი ამბები იყო ახლა, ნუღა დამაწყებინეთ ბაიდენსა და მას შორის რა. ცნობილია. რა პროცესია და რა წინააღმდეგობა. აი დღემდე ახლოვდება ის დღეები, როცა იქ უნდა მოხდეს გადაცემა. ასე თქვა ხელისუფლების ერთიდან მეორეზე გამოაცხადეს ბაიდენია გამარჯვებული ქვეყნებმა ზოგიერთ მან ქვეყანა მიულოცა მათ შორის ჩვენც მიულოცეთ ჩვენმა ხელისუფლებამ მაგრამ ტრამპი ამბობს არა არის ჩვენმა ხალხმა მათ ხო არ აი ამცნობს არ ელაპარაკებია არის ის ტრამპი არ თმობს არ აღიერებს ბაიდენს გამარჯვებულად და ამოს პირიქით ესე იგი ამერიკელი ხალხი მოატყუეს
დაუმალეს ხისხმები, რომელიც მათ მისცეს, და ეს უკვე დემოკრატიის დარღვევაა. უბრალო ხალხის შეხლა-შემოხლა ხდება იქ. ახლა უბრალოდ ბრალიანია, იქ ბრალიანები, მოდი ასე თქვა, ბაიდენს ეხმარებიან, დემოკრატები არიან, ბალთაფენა, და ტრამპის უფრო იქაც ახალს რა თქმა უნდა იქ. სამხედროები და ასე შემდგარში, მაგრამ მეორე ნაწილი, რომელსაც ეკონომიკური სამუშაო ადგილების შექმნა და ეკონომიკურად ხელი შეუწყო რაღაცებს, მთელი ამერიკა აკაცებს, ცოტა კი არა, დიდი რაოდენობა. სულ მცირე ორად გაიყო ამერიკა უკვე ამ ფაქტმა. გაყო ეს ამერიკა, ერთად ქუჩაში მიმდინარეობს ჯახეჯუხი. ჯერ არაუღიათ იარაღი ხელში, მაგრამ არც შორს არის იქამდე, რომ ამ ორმა ნაწილმა იქაურ მენტალიტეტს რო ეძახიან თუ განიხილა, არა გამორიცხულაც იარაღი აქვს, ნაყიდი გამოვიდნენ და ასე ერთმანეთს დაუშინონ. რადგან ჩვენ ხო ულოცავთ, კაცო, ბაიდენს გვინდა, იმიტომ რომ მან განაცხადა, უნდა გაიზარდოს დაწოლა რუსეთზე, დავეხმარები უკრაინაზე, საქართველოს. ცოტა გაიაზროს ქართველმა ხალხმა ასეთ პირველი პირები, დიდი პიროვნებები რო ლაპარაკობენ, აი ასეთი განცხადებების უკან რა იმალება, ან რა იგულისხმება. ეს შემთხვევითი არა, როცა ღიად გეუბნება, რომ უნდა გაძლიერდეს დაწოლა რუსეთზე და დავეხმარები უკრაინას და საქართველოს. რას ნიშნავს? ჩვენ კარგად ხვდება ყურში დავეხმარები, მაგრამ დახმარება რისაა? რაში გამოიხატება? მაგის გამო იყო აქ პომპეო. მართალია ტრამპის ის, მაგრამ იქ პომპეოს განიხილავენ მომავალ პრეზიდენტად. ბაიდენ ეწოლოვანია და შემდგომი დროის პრეზიდენტად განიხილავენ პომპეოს. ასე რომ თლად ყურს იქით გასაშვები არ არის ეს თვითონ პიროვნება პომპეო. მიუხედავად იმისა, რომ ტრამპის ადმინისტრაციის წარმომადგენელია. გამიგეთ? ასე რომ რა არის მნიშვნელოვანი? ტრამპი ამბობს, ამერიკელ ხალხს ხმები მოპარეს, მოატყუეს და ამით დაარღვიეს ძირითადი პრინციპი ამერიკის დემოკრატია. და მე როგორც პრეზიდენტს უფლება მაქვს დავიცვა ეს დემოკრატია და მოუწოდო ხალხს ამ დაცვისკენ. მაშინ ამ ჩვენ ხალხს მინდა ვკითხო, რას ნიშნავს ეს თუ იცით? შერიგებას კი არ ნიშნავს და დემოკრატიულად ლამაზად გადაბარებას თანამდებობის, არამედ ქუჩაში ხალხის გამოსვლისა. და ევას ხმამაღლა ამობენ, კაცო, მე მათ კაბინეტებში ხო არა ვზივარ, რაც ნესმის იმას გეუბნებით. ეს ძალიან ცუდ რამეს ნიშნავს არა თუ შეერთებული შტატებისთვის, მსოფლიოსთვისთვის. თუმცა კარგი რამ ეს, ანს ბაიდენის მოსვლა ნიშნავს ჩვენთვის ამ ეტაპს. შეიძლება უარესსაც. უარესი იქნება, კაცო, ახლა მისი მოსვლა. ო, იმიტომ რომ ტრამპი სხვა პროცესებით იყო დაკავებული და ეს პირდაპირ ერთვება რუსეთზე შეხების გაძლიერებით. რატო? მის შვილსა უკრაინაში მთელი ნავთობი რა მინდა ეხლა ეს ყველა წულმანი მე განვიხილო, კაცო, აქ ამ მეც რას აკეთებს ეს ხალხი? შვილი და მაგის გამო ედეებოდნენ პოროშენკო საკითხი ამ შვილის იმას დაუკავშირ და ზელენსკის მისვლა იქ პროკურორისა სააკაშვილიც მიიყვანა ზელენსკისგან და პოროშენკე მიიყვანა და სხვადასხვა გაუშვეს ამასაც შევხედე. არ ვიცი, 2:30 თუ 3 საათიანი ფილმი იყო სააკაშვილზე გაკეთებული. ეს არ არის ჩვენი საუბრის თემა. აქ ლაპარაკია იმაზე, რომ დროებითი კოალიციური მთავრობა რო წერია იქ, აი რასაც ესენი თხოვლობენ, რომ შეიცვალოს საარჩევნო ცესკოში, შეიცვალოს ხელმძღვანელობა და თვითონ კანონებით შეიცვალოს. კაცო, დროებითი კოალიციური მთავრობა აყალიბებს ახალ საარჩევნო კანონს და ახალ საარჩევნო ცესკოს, რომელიც არის ცენტრალური საარჩევნო კომისია. შენ
პირდაპირ გაცხადებული გვაქვს რომ შექმნეის პარილოგაზე ხდება ხელისუფლების გადაცემა ეს აქმნის დროებით კოალიციურ მთავრობას რასაც ვისაც რომელსაც რასაც ევალება ესე იგი საარჩევნო კომისიის შედგენაც შედგენაც კანონის კანონმდებლობის სახით და ასე ვთქვათ დაკომპლექტება ამის მომზადება არჩევნების მომზადება არჩევნები ჩატარდება დროებითი კოალიციური მთავრობა იქნება ვიდრე არჩევნები ჩატარდება და არჩევნებს კი ჩაატარებს კოალიციური მთავრობა ამიტომ როგორია შეთანხმები კოალიციური ნიშნავს უკვე შეთანხმებული ეს საკითხები ოღონდ ახალი სისტემის პირობებში უკვე გადასვლა უნდა მოხდეს ახალ სისტემაში ახალი სისტემა თვითონ მართლობაში მართლობის სისტემაში ცვლილებას გულისხმობს გარკვეული საიდუმლოება მე ვიცი სხვა არავინ არ იცის თუმცა დიდი ნაწილი აქედან არ აქვს დამალული დაწერილი პროგრამაც არ აქვს და რამდენი ხანია იმ დღიდა როგორც კი დაიწყეს ჩვენ ამ თემებზე ლაპარაკი ეს იყო 2000 წლების შემდეგ ეს პროგრამა ხალხის გადაცემულია მისი ასე თქვა შემდგომის 20 წელია რამოდენიმე ჯერ გამოეცეთ ესე იგი დამალული არ არის კაცო როგორი უნდა იყოს იქიდან აიღო ვიღაც ვიღაცემა აიღეს უკრენტონ თვითონ სადეს იმის გამოყენება მე შეიძლება დაწურებით გითხრათ კაცო ახლა ჩვენ რო გადავით პარლამენტარულ მართლობაზე სანგაშვილი ხო გადავით და ეს გვეწერა ჩვენ და გვიწერი ახლა აი აქ ამას ეს პროგრამა ჩვენ გვეწერა ჩვენ ეს რო ეს შესაძლებელია ხო რომ უნდა გვეკითხა ხალხისთვის იქ გვიწერია ისეთ რომ შესაძლოა რომ საპრეზიდენტო მართლობა გავუქმდეს და გადავიდეთ ან ნაგვარცეთ ყველა საპარლამენტო ქვეყანას და შესაძლებელია როგორც ევროპაში არსებობს მონარქიული ზედავტობოთ ფორმალურ ხალეს ასრულებს იქ არის რა რაც იმას ეხება მონარქს ესპანეთში და უშავს ჩვენა საპატრიარქომ სადა ეს საკითხი არა ეს უკვე ტექნიკური საკითხებია რომ მithვისება სადა რომ თვითონ უნდა და ასე ვთქვათ ამ ინსტიტუტის ხელში აღება რა პოლიტიკური ბერკეტების ხელში აღება ქვეყანაში და უთხარი მაშინ უთხარი მასე არ გამომამეთქი და აგერ რეალურად არ გამომამეთქი არც გამომამეთქი როგორც ინგლისშია ოღონდ ინგლისში ამ ხალხმა არ იცის რომ ინგლისის დედოფალი არის მსოფლიო ფარულ მართლობასა და ღია მართლობას შორის დამაკავშირებელ წერტილი კარული მართლობა მართლს ამ ღია მართლობას და დამაკავშირებელია ინგლისის დედოფალი თვითონ წევრი იქნება მსოფლიო დიადი დედა ლოჟის თავმდომარეა გასაგებია და იქვე არის შოტლანდია იმასაც ქვია მსოფლიო დიადი ლოჟა ნუ მასონური და ასე შემდეგ იმას დედა არქია დედა ამას არქია ის მამა ეს დედა იქ მისტიკურ სულიერი საკითხები ჩამდარებული მსოფლიოს და ამ ფიზიკური საკითხები სული და სხეული ინგლისის დედოფალი ამ როლს თამაშობს იმიტომ რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ინგლისის იმპერია დაიშალა მაგრამ დარჩა სამეფო დიდი ბრიტანეთის სამეფო და მისი თავმჯდომარე ის არის კაც უფროსია 15 ქვეყანა შედის მათ შორის ისე დიდი ქვეყნები როგორიც არის კანადა ავსტრალია ინდოეთი და ასე შემდეგ 15 ქვეყანა შედის ინგლისის სამეფოში რომლის ხელმძღვანელია ინგლისის დედოფალი მარტო ის უბრალოდ დედოფალი არა თან სამეფოს ხელმძღვანელობს და არც მარტო ეს არის ეს არის ცოფლიო დიადი დედა ლოჟის მასონური ასე ვთქვათ იერარქიის ხელმძღვანელი მისი ოჯახი ხვალი დედოფალი იქ არა მონარქიულია ესე იგი ეს ითვლება მონარქია ზის ესპანეთში ეგაც მონარქიზის იქაც და მამამშვილს გადაარბარა ის ცოცხალია ჯერ კიდე მამამის იქაც არა და სხვადასხვა იმაში კიდე არიან იქ დანიაში ხო ახლა მე მაგალითისთვის ვაბარებ ეს უკვე მოსახლეობასთან ანუ ქართველ ერთთან შეთანხმებით შედეგად შეიძლება ისუროს ხალხმა ამ ეტაპზე. არის იყოს მონარქი. მონარქი დაუშვათ, მაგრამ მონარქის
დღეს შერჩევის და დანიშვის და არჩევის საკითხის სხვა მეთოდია გამოსაყენებელი. ძველი მეთოდი არ ვარგა. არ გაჩეს. ამიტომ ვუთხარი მე რომ წამაზე მიდიოდა ჩემთან გარკვეული კავშირები ჰქონდა. არ გამოვა მასე როგორ თქვენ ვიმრობთ. Kada imitore cinamde birikti miçeriya esa mero miçeriya imitom asetvat am temaze tsavida saubrebi magra rat rogor tken fikrot ese ar gamo ar tsava realno drama khda chien rodes ara bagrationebi da mere daishala at tveshi uke ichojakhi gakra ara patrenke undo da tavidan specialuri პოლიტიკური ორგანოებში შექმნეს პატრიარქი შინაში, საპატრიარქოში შიგნით. ახლა არ მინდა ეს ყველა წერვანი განვიხილო, კაცო, 27 წელიწადი ამაზე მიმდინარეობს ყოფი. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი. მნიშვნელობა. სააკაშვილმა საპარლამენტო ქვეყნათა გადააკეთა. ახლა ვიღაცა თქვა, რომ ეს აიღო მოსკოვიდან. Moskovში სხვა სისტემა მუშაობს. იქ პრეზიდენტის სისტემა მუშაობს. მე აი ხანძლება მართალია. პუტინმა თავისი არსებობა, მაგრამ იქ სხვა სისტემაა და აქ სხვა სისტემა. აი რაც მიწერი იმაზე გადავიდნენ საპარლამენტოზე, საპრეზიდენტო შენარჩუნებით. ოღონდ მაშინ განზრახვა ასეთი იყო, რომ დარჩენილიყო ისევ სააკაშვილი, ოღონდ პრემიერ დაჯდებოდა მასში. ამაზე იყო ლაპარაკი კაცო, რომ გააკეთებდა თუ არა სხვა ამბავია და ვერც გააკეთა. მაგრამ ეს სისტემა შეიცვალა საქართველოს. აქედან არის აღებული, ამ პროგრამიდან არის აღებული ესეც. თუ ვილაპარაკებთ ახლა ვინ მართავს საქართველოს, დღეს არც პრეზიდენტია ქართველი და არც კვარეთ ქართველია. ვარდგე ქართველი, მაგრამ ეს ის სულიერი დაბადებიდან სულიერად ფრაგია კაცო. და აღარ ვიტყვი დანარჩენს. არ არის ჩვეულებრივი პიროვნება. ისე როგორც ივანაშვილი არ არის ჩვეულებრივი პიროვნება. არცეგერი ქართველი ამ ფერეხმა უნდა გავიმეორო, რომ არ არიან ქართველები კაცო. ერთი გახარია მოხდა, შეხვდათ ახლა ქართველი და იმასაც უპირებ მოდით თუ რაღაც არა, უკვე ლაპარაკია. შეიძლება მოხდეს იქ ჯერ საფუძვლად სარცლიანა, მერე ალბათ იმასაც გამოცვლიანო. რეალურად ამაზე ლაპარაკი. არ უშველის ეს საკითხები საქართველოს. მე მინდა უთხრა, ახლა ეს ის დროა, რომ თუ გადავალთ ჩვენ ახალ სისტემაზე, რაც დროის მოთხოვნა, მაშინ არის შესაძლებელი კი ეს აუცილებლობა უნდა შეიქმნას დროებითი კოალიციური მთავრობა. ეხლა როგორ უნდა შეიქმნა დაკომპლექტეს, ეს უკვე სხვა საკითხია. მაგალითად ფაქტიურად ვმუშაობთ, ჩვენთან არის შექმნილი ეროვნული თანხმობის კომიტეტი. რატომ არის, რატომ ხი ამასაც არ ხსნე ორი სიტყვით ვიტყვი, მაგრამ იქამდე მისთვის მისასვლელად თავი საჭირო. კარგი, ყველაფერზე უნდა მივიდეს. სამი ჩატარებულია და ჩასატარებელია მეოთხე. კარგი. სამ ძალა, მესამე ძალაზე ელაპარაკე, რომელიც ვერ იპოვეს და არ ჩნდებაო. არა, მესამე ძალა მიმალულია, ანუ მოცილებულია პოლიტიკურ მმართველობას. მაგრამ საჭირო მეოთხე ძალა, მესამე არა. ერთო იმანაც არის ის, რომ გინდა რომ გამოჩნდეს საკითხი ერთხელს მეოთხე ძალა, რომელიც გააერთიანებს ამ სამ ძალას. ამიტომ სხვადასხვა რაღაცა და რატო? მარტივი მიზეზის გამო საქართველოში არის უმრავლესობა, რომელსაც არ მინდის ლაპარაკი. უმრავლესობა, მაცხოვრებლის უმრავლესობა, რომელსაც არც ერთი უნდა დარწმეორე, რომელიც დღეს ხელისუფლებაშია. ამარტო ოცნების მომხრეა, იმას სახელმწიფო რეზერვი ყავს. გამიგეთ, სახელმწიფო რეზერვი. მას აქვს საშუალება ცესკოს გამოიყენოს ცესკო
გამთესილი ხალხების ხმელიც მაგისი. გასული საქართველოდან გასულებს. ო, არჩევნებში კი ვითომ დღებულობენ მონაწილეობას, მაგრამ ის მიზერულია, ვინც იქ ხმას აძლევს სადრაც. დათვალოს თითოულმა ზოგადად თქვა საქართველოდან რამდენი ადამიანი არის გასული გარეთ. რომელიც უნდა და თუ არ უნდა და ამ არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებდა. მილიონ ნახევარზე საუბრობენ, შეიძლება მეტიც იყოს. და იქიდან გასულებიდან ნახევარ მილიონსაც რომ მიიღო მონაწილეობა, მილიონის ხმა ჯიბეშია ხელისუფლება, რასაც უნდა იმას უძავს ხაცო. მაგრამ იმდენად გაუნათლებლები არიან. დადებილდა ხალხი რა, ნელ-ნელა სწავლით იმით, აი ზომბიები და რაღაცები, რომ ისიც კი არ იციან, რომ დაუშვათ 100 კაცი 100%-ია. 120 კაციც რომ იყო, ისიც 100%-ია. როდესაც პროცენტები გადაშენა ხდება. ერთი კაცი იყო, ერთი კაცი, არა? მაიორიტარულ არჩევნებს დაუწერეს 65%. ახლა ამაზე კომიკური საგი, ახლა მეტი არ არსებობს კაც. და ერთი რო იყოს ასეთი შეცდომა, იტყოდი რომ როგორც თქვენ რომ კომპიუტერ შეეშალა, თუ იტყოდი რომ შეეშალა ალბათ, მაგრამ ერთი არ არის, ბევრია. და სხვადასხვა ციფრებზეა ლაპარაკი. რა როგორ მოხდა რომ იმისთვის ის ციფრი შეეშალა მეორესთვის ის ციფრი? გაუნათლებლები არიან შვილო, არ იციან რომ 100%-ია ჯამში, აი მისული თუ არ მივიდა, რამდენიც არ იყოს, ის არის 100%. აი და იქიდან ხდება პროცენტები გამოთვლა. არ იციან, რეალურად არ იციან, წერა კითხვა არ იციან. განცხადების დაწერა არ იციან. სკოლაში გასწავლიდნენ. შვილო, ეს მარტო იმ ცესკოში ვინც მუშაობს იმათკი არა. სამინისტროებში ძინც ხალხი განცხადებას ვერ დაგიწევს. და ამის მაგალითები არაერთი გვაქვს ჩვენ და ვიცით კაცო. ქართული რო არ იციან, ახლა მე აღარ შეუმედარებიან, იმიტომ ქართველები ხო მოდასაყოლილი ხალხი ვარ და არაბები იყვნენ, იმაზე ვთქვით თო, ლამაზი ენა ეგეთო ირანელები ის არა, თეიმურას რა აქვს რა, ბურბულით ენა აქვს იმათო. ხო, რუსები იყვნენ, რუსული შემოვიდა, მაგრამ რუსული შემოსულა ქართულ ენაში. მაინც და მაინც ასე ვთქვათ, სუფთა რუსული არ იყო რუსეთში, ევროპიდან იყო ის სიტყვები შემოსული. ახრესულ, არ ვიცი, ინგლისური და ქართული, რომლებსაც აქვს შესატყვისი, იმასაც ქართულს აღარ ხმარობ. ახმარობ და არც ვიცით. არადა, ყველაზე საგინებელი რო აქვთ ახლა ამათ გამხდარი, სამშვიდა კავშირის ჰქონდა სახელმწიფო კომისია, ენის დამდგმელი, ესა დამდგენი სახელმწიფო კომისია და თარგმნეთო და არც იქნება, წარმოდგენ არა აქვს ამ ხალხს. სამხარაძის ლექსიკონი არსებობს, ტექნიკური ტერმინოლოგიის ლექსიკონი არსებობს. მოდიო გაიგავ რომ ამოვთხოვნე და ასე შემდეგ, აი ამ სამხარაძემ ქართულად როგორ ითქმება თითოეული ასე ვთქვათ ლექსიკონი შეადგინა. ანუ მუშაობდნენ ქართული ენაზე. სულბოლოს ღვინჯილია იყო ხო ამ ქართული ენის პალატის ხო საკითხებზე. ეხლა მე ახლა ამას ხაზი იმიტომ გავუსვი, რომ ქართული ენა, რომელიც ამ ყველაფერს რომ ხსნის შვილო, ქართული ანბანში ერთელი საიდუმლოები, ანუ რა მინდა უთხრა, ამ გინდა ის შევიდეს, გინდა არ შევიდეს, გინდა ორივენი შევიდნენ, ქვეყანას არაფერი არ ეშველება. მსოფლიოშია ეს პანდემია, ესეც უფლის რისხვა, მოდი ასე ვთქვათ, გამიგე? ნიშნებია ესე, ნიშნები, ჯერ ის არ არის, ნიშნებია. ცუდად არის საქმე ძალიან, დიდი საფრთხეა.
და მზადდება ეს საფრთხე საქართველოს ტერიტორიაზე მზადდება. გარეთ ვიტრიელა, ვიტრიელა 50 წელიწადში და შიგნით ისევ შიგნით შემოვიდა. აქ დაიწყო ისევ ყარაბაღით. ვერ განვითარდა ზედმიყვა აფხაზეთში. აფხაზეთში და საფრთხე. უკვე ისევ შიგნით შემოვიდა და რა ვინძლიერდება იქ? ალიევმა როგორ თავობენ, ჯერ განაცხადებენ, იტყვიან უფრო რომ დაწურლებით რომ დაჯერებით რომ თქვა თურქული ჯარი შედის გონი აზერბაიჯანში რუსები სამიწონეთ იმიტომ რომ ის ნატოს წევრი ქვეყანა ეს ის ქვეყანა რომელსაც დიდ გოლები ზემი აგებძალა აი აღარ ვიტყვი დანარჩენს არაფერს რა გვიდა რომელია ჩემი სტრატეგიული მოგავში დიდ გოლებს რომ ვიგრძალავს და არ მომწონს რუსეთია ჩემი სტრატეგიული მოკავშირე უნდა იყოს. სულ მაგას ვეუბნები. არ ცერტი არ უნდა იყოს აქ. სოფლიოსთვის საქართველო უნდა იყოს ტაძარი. სადაც რომ შედიხარ ხუდი უნდა მოიხარო. რაღაცა გაიაზრო სამ ხალხმა მაგაც. მამის ტახტი ვინც რელიგიურად აზრონ. მამის ტახტი იდგმება აქ. რელიგიური გააზრებით. და გაიაზრე რას ნიშნავს. და ქართული ენასა ეს ყველაფერი ანბანშია ყველაფერს. უამრავი წვრილმანია რომელიც ცალცალკე მე შემიძლია აღიხსნა ჩვილ. მედავებიან არა მასი არ არისო ჯობდავა იმ კაცსა შეკრულიყავე იმასა შეკრულიყავე ვისთან შევიკრა ვერ გაიგო ამ ხალხმა რომ მოუნენა უნიკალურია ერთადერთია 2000 წელიწადში ერთია მეტი არ არის. და რატო წინ სამხალხს ხარ რა სამოფი მინდა ეს მე ხო ვინმე არ მეუბნები რომ შენ არ ახარ ისინი ყველა საჭირო იყო თავის დროზე რომ არ ყოფილიყო საჭირო უფალიანას არ ეთყოდა თმის ერთი ღერდი არ ჩამაგვარდება თუ ესე იგი ყველა უფლისა მაგრამ რაღაცა ესე იგი რა ქრისტიანებს არ მოვიდა კაიაფეს კაიაფეს ღვთაურობა უფლისა არისო ისინი მოსეს ჯუს არ იცავდნენ ისი ძალზე ფიქრობდა კაცო ხო მაგრამ რომ როტყუოდეს რომ მაშინ რა ვქნათ შეცდეთო ვერ გაერკვნენ არა იმიტომ რომ ეროდნენ უფრო გვიან მაშინ აციჩი სამხალხმა რომ ისინი ეროდნენ უფრო გვიან დაახლოებით 400-500 წელი შემდგომ ეროდნენ და იმ დროს გამოეცხადა უცბად დამნეული იყო ის ხალხი აღარ იცოდა რა ექნა ხო ბევრი რაღაცა და ისინი რომლებმაც არ მიიღეს ქრისტე, აი გვარსაცვეს. დღესაც ელოდებიან იმას. არც ის ამ ხალხმა. იმას მე მაშიახი. ათენას მესია. სინამდვილეში ქრისტიანული გაგებით ეს არის ასე ვთქვათ ანტიქრისტე. იმიტომ რომ კი არ მოდის საიდან აქ არის დედამიწაზე როგორც უნდა ასე დასვარცხნენ მართლება და ამაზე მიდის ომი. აი წელი გართულებები რუსეთზე შეტევაც ის ის მართლმადიდებლობის მოწყობა მიდის წერა კაცო მართლმადიდებლობა ხელს ძალივით ყელშია გაჩხერილი ახლა ამ სოფლიო მართლობას და შემთხვევით არ იყო პატრიარქთან რომ მივიდა უნდა გადაიქცეს ბუტაფორია ცო ეს ამაგერეს მართლმადიდებლობა ჩვენი ეკლესია არ იცის არავე სულიერად ჩვენი ეკლესია სხვა სხვა ფუნქცია და აწვევიან და აწვევიან, გაჩერდით. კეთილი ბატონო. ხო. აურია თითქოს ერთმანეთში. ეს ორი ცნებები, მაგრამ რაღაცნაირად შევეცადე, რომ აი ძალიან მოკლე დროში რაღაცა მეთქვა. ბოდიში თუ ხმა მავლა მომიწია საუბარი. თორე აღელების მესეზი გაქვს ბატონო. აი გადის დრო, გადის შვილო თქო წარმოდგენა არ გაქვს დასწრაფად გადის ცხოვრება. აი 27 წელი გადის 25-ე ნერვეში უნდა გადავიდეთ რაც აი ამ თემაზე საუბრობდა მე აი დღე-დღეზე და გამერო დავწერე დიდი გაჩერება ჩემთვის თორ არ ვიცი როდისღა აგერ გაიხედეთ რას დღეშია ჩვენი პოლიტიკური სპექტრი არ უშვებს ეს გზა არ უშვებს კაცო არა თუ საქართველოს ყოველთ ელოდებიან პარლამენტში როგორ შევიდნენ აი თქვენ ვარ შევამთო და ეხლა რაღაცა თორე სუპერას უნდა პარლამენტში იჯდეს და იქ გადაწყდეს საკითხები და აკვირდით როგორ აწვევიან შედით ესენი ელოდებიან რომ ბაიდენი იქ დაჯდება
მერე გასცემს განკარგულებას, ფულს გადმოურიცხავს და აქ რევოლუციას მოუწყო ვერამას და შეცვლიან. ახლა ეს გეგმა. განვითარდება ასე მოვლენები, არ ვიცი, არა, ახლა მე არა ვარ. არ ძღვეთი ვარ და არ წინასწარ მეტყვი. ნებისმიერ შემთხვევაში ისე იქნება თუ ასე იქნება, ეგზა დაღუპვისაა, გარდოვანი დაღუპვისაა. Da kendine kadar çenazı ile bağırarak ediyoruz. Kadar çenaz, ağrı. Bari es ağrı ne işin az politik olarak çakitsiz kadar da ağrı ne işin az olur. Adam yani ağrına kamu hiç olur. Buna şey olur, damo gidip olur. Adam yani ismi var. Sakın el ismi var da ama onun da bir ismi var. Eski de Şinyagani Katarlısı sakit gibi. Krist, Riyalori Hristiyani ona kalktız. Bodiş. Olur mesin mandoba devandeli Drisatüs. Мравал Георгобас да ясали патоно агакита გამარჯვებული ქართველი მე ძაი ამ გიორგოვის დღეს ვუსვრობ აი ვისაც ველაპარაკები რომ გაიგოს ხალხო გაჩერება სიკვდილია გადასცეს ვიცხებს ჯო გააშეაწუ ხოსრა სხანზე ჯდობა მაგრამ აღ გახდეს ეს კომპიუტერი რომ ვერ მოუწყენ თავს უნდა გაიაზრონ რომ ისინი ვერ გადარჩენ მე ხარობენ რომ საერთოდ გადააგდეთ რა შეგიძლია ის გააკეთო კაცო მასობრივად გახდეს ეს ყველასთვის ცნობილი რომ ამ გზით ვიღუპებით ხალხო და ჩვენ გვაქვს შანსი რომ თუკი გავერთიანდებთ მეოთხე ძალა შევქმნით აი ხალხი ამაზე თანგა ვისაუბროთ თუკინაც რომ რას ნიშნავს გაერთიანება და არსებულს რომ ვერ გამოვიცხოთ ძალზე საინტერესო საკითხია რომელსაც ჩვენ შემდგომ გადაცემას დავუკნოთ უღრმესი მადლობა